ჭიჭინაძის ქუჩიდან სამოქალაქო აქტივისტებმა გადმოინაცვლეს პარლამენტის უკანა შესასვლელთან, სადაც ავტოსადგომზე გაშალეს კარავი და აპირებენ, რომ კიდევ ერთი კარავი გაშალონ იმისთვის, რომ მათი პროტესტი უფრო მეტად გაფართოვდეს. წინა შემთხვევებისგან განსხვავებით, დღეს სამართალდამცველებს ხელი არ შეუშლიათ სამოქალაქო აქტივისტებისთვის. რაც შეეხება თავად კარვის გაშლის მიზანს, როგორც აქ შეკრებილები ამბობენ, მათ სურთ, რომ დაანახონ ქართულ ოცნებას, რომ ერთპარტიული პარლამენტის და უსრულელი მთავრობის მიუხედავად მათ არ ვისცემენ შესაძლებლობას, რომ კომფორტულად იმუშაონ და განაგრძონ საქმიანობა. აცხადებენ, რომ მათი მოთხოვნა კვლავ არის უცვლელი, მოითხოვენ მთავრობისგან, ხელისუფლებისგან ხელახალ საპარლამენტო არჩევნებს, რადგან როგორც თავად ამბობენ, არჩევნები გაყალბდა და ეს უკვე ყველა მაღიარა. სამოქალაქო აქტივისტები ადგილზე რჩებიან და გეგმავენ, რომ კიდევ ერთი კარავი გაშალონ, ამის შემდეგ კი შესაძლებელია, რომ მათ პარლამენტის ცენტრალურ მხარესაც გადაინაცვლონ. დღეს, როგორც ვთქვი, მთავრობის დამტკიცება არის ერთპარტიული პარლამენტში, სადაც პრაქტიკულად ფორდება ფორმულა დიქტატურა და ჩვენ ბუნებრივი ამას დავკავშირეთ. ჩვენ, ასე თქვა, და სიმბოლური აქტი არის, თუნდაც რომ ჩვენ ვაპირებთ გამრავლებას, ბუნებრივია ხალხი გემატება და თუნდაც აქ რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანის მობილიზება მოხდეს და 24 საათიან რეჟიმში, რადგან შეუძლებელია სხვანაირად ამ ხელისუფლებასთან ბრძოლა. 31 ოქტომბრის არჩევნები გაყალბებულია და ეს გაყალბებული არჩევნები არ უნდა გაუპრავდებს ამ ხელისუფლებას, რომელიც არის არალეგიტიმური. ეს პარლამენტის უკან ადგილი არის პროტესტის კერა, არის დაუმორჩილებლობის კერა, ეს არის ერთგვარი სიმბოლო ეს კარავი დაუმორჩილებლობისა ჩვენი მხრიდან, აქტივისტების მხრიდან, რომ ხელისუფლებას არავითარ შემთხვევაში არ შერჩება ჩვენთვის, მოსახლეობისთვის, აქტივისტებისთვის არჩევანის თავისუფლების და არჩევნების უფლების წარჩევა. საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები და მინისტრების კანდიდატები ხმაურის შეძახილებისა და საბჭოთა ჰიმნის ფონზე შედიოდნენ. სამოქალაქო აქტივისტები იყვნენ ჭიჭინაძის ქუჩაზე, სადაც მართავდნენ საპროტესტო აქციას. მათ გაუშვეს ასევე გაყალბებული ოქმების ფოტოები საჰაერო ბუშტებით და ასევე ამბობდნენ იმას, რომ ქართულმა ოცნებამ არ შეასრულა საზოგადოების დაკვეთა და ცვლილებების ნაცვლად კვლავ მივიღეთ იგივე სურათი, ერთპარტიული მართველობა და ასევე საგულისხმო მათ ის მთავრობის ის შემადგენლობა, რომელიც წარადგინა საკანონმდებლო ორგანოში გიორგი გახარიამ. როგორც სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, ქართული ოცნების პირობებში ცვლილებები შეიძლება მოსახლეობას ხელახალი არჩევნები სჭირდება. დღეს დამტკიცებენ მთავრობას, რომელიც იქნება არალეგიტიმური. ჩვენ 24 დღეა კარავში ვართ, კარავები იქნება პარლამენტის წინაც გაიხსნება, დღეს მეორე კარავსაც დგამთ. ბრძოლა არ ჩერდება, ბრძოლა იქნება უკომპრომისო, რომელიც აუცილებლად გაუშვებს ივანიშვილის პოლიტიკურ სანაგებს. სიმბოლურია, რომ გვაქვს იგივე ფაქტობრივად მინისტრთა კაბინეტი, იმიტომ რომ ბიზნესმენიშვილმა არ შეისმინა ქართველი ერის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. ჩვენ გვსურდა ცვლილებები, ჩვენ გვსურდა რეფორმები, სიამდვილეში მივიღეთ იგივე ჭაობი, რაც იყო წინა წლებში. და ამიტომაც ვაპროტესტებთ, რომ ეს არასახავს პოლიტიკურ ნებას. ქართველი ერის ნება იყო ცვლილება და არა იგივე სახეები, იგივე ჯიბის კაბინეტი და იგივე ჯიბის მინისტრები. დაგვრჩა მხოლოდ ერთადერთი ინსტრუმენტი, ეს არის ქუჩის პროტესტი და აქაც ფაქტიურად რეპრესიულ ღონისძიებებზია გადასული და საკმარისია აქტიურად გააპროტესტო ის შექმნილი ვითარება, რაც ქვეყანაშია, ეგრევე გიჭერენ. ქართული ოცნების ერთპარტიული პარლამენტი უცვლელ მინისტრთა კაბინეტს ნდობას პროტესტის ფონზე გამოუცხადებს. აქციის მონაწილეები პარლამენტთან რჩებიან და კვლავ განაგრძობენ პროტესტს. მადლობა, ეს იყო